Salmebit მეგობრებო, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ელიას სულზე და ამის კავშირზე თანამედროვე ეკლესიასთან. მოდით გადავინაცვლოთ იმ დროში, როდესაც იესო ქრისტე ჯერ ხორციელად არ იყო მოვლინებული დედამიწაზე და არც მისი წინამორბედი იოანე ნათლისმცემელი იყო დაბადებული. ცხოვრობდა მართალი ცოლ ქმარი ისრაელში, ზაქარია და ელისაბედი. მათ ისე მიაღწიეს ხანდაზმულ ასაკს, რომ არ ეყოლათ შვილი. ზაქარია იყო მღვდელი და ერთხელ, როდესაც ის ტაძარში სწირავდა, მას გამოეცხადა გაბრიელ მთავარანგელოზი, რომელმაც უთხრა: „ნუ გეშინია ზაქარია, რადგან შეწყნარებულია შენი ლოცვა და შენი ცოლი ელისაბედი გიშობს ძეს და დაარქმევ მას სახელად იოანეს. და ივლისის მის წინაშე ელიას სულითა და ძალით.“ ჩვენ უკვე ვიცით, რომ საუბარია იოანე ნათლისმცემლის დაბადებაზე. მოდით ვთქვათ, რას ნიშნავდა ანგელოზის დათქმა, რომ იოანე თავისი ცხოვრების მანძილზე ივლიდა ვინმე ელიას სულითა და ძალით. მოდით ცოტა ხნით თავი დავანებოთ იოანეს დაბადებას და გავარკვიოთ, ვინ არის ელია, რომლის სულითა და ძალით უნდა ევლო იოანე ნათლისმცემელს. ბიბლიიდან ცნობილია, რომ ელია იყო ერთ-ერთი დიდი წინასწარმეტყველი ისრაელში, რომელიც იოანეს დაბადებამდე 9 საუკუნით ადრე ცხოვრობდა. მის შესახებ მოთხრობილია მესამე მეფეთა წიგნში. ელიას თანამედროვე საზოგადოება თითქოს ინარჩუნებდა ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემას, მაგრამ ამასთან ერთად ემსახურებოდა სხვადასხვა გამოსახულებებს, კერძოდ ბაალსა და აშერას. აშერა და ბაალი იყო ნაყოფიერების წარმართული ღვთაებები. ელიას თანამედროვე მორწმუნე საზოგადოება თვლიდა, რომ არაფერი ცუდი არ იყო იმაში, თუ ჭეშმარიტ რწმენას მიახმარდნენ ისეთ წარმართულ ტრადიციულ რელიგიურ ელემენტებს, რომლებიც მათ მსახურებას უფრო მისაღებს და მიმზიდველს გახდიდა იმდროინდელი საზოგადოების თვალში. ელია კი ასეთ კომპრომისულ დამოკიდებულებას თუ სარწმუნოებრივ გზას ჭეშმარიტების უარყოფად აღიქვამდა. ელია იყო იმ სულის მატარებელი პიროვნება, რომელიც ვერ ეგუებოდა ვერანაირ მინარევს ღმერთის წმინდა თაყვანისცემის გზაზე. ის მტკივნეულად განიცდიდა, როდესაც ხედავდა, რომ ღმერთის სახლში თუ ღმერთის წმინდა სამსხვერპლოს გვერდით მოთავსებული იყო ბაბილონის რელიგიიდან ამოსული სიბილწეები. ის ვერ ეგუებოდა ვერანაირ კომპრომისს ღვთისმსახურებაში, თუნდაც ეს ყოფილიყო დეკორაციის, ხალხის მოზიდვის თუ საზოგადოებაში მიღებულობის მიზნით. მისთვის მსახურების სიწმინდე ხელშეუხებელი იყო. რა თქმა უნდა, ამისათვის ის იდევნებოდა, იყო მარგინალიზებული და სიმშვიდეს ურღვევდა რელიგიურად შეხმატკბილებულ საზოგადოებას. კულმინაციური წერტილი ელიას მსახურებისა იყო ქარმელის მთა, სადაც ის ერთი კაცი დაუპირისპირდა 450 ბაალის წინასწარმეტყველს და აშერას 400 წინასწარმეტყველს. ქარმელის მთაზე ერთ მხარეს იდგა უშიშარი და ფასეულობების ერთგული ადამიანი, მაგრამ სრულიად მარტო, რადგან მთელს ისრაელში სხვა ვერავინ მოიძებნა გაბედულად დაეჭირა მისთვის მხარი. ხოლო მეორე მხარეს იდგნენ სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი, დაფინანსებული და საზოგადოებისაგან პატივდებული 850 ბაალის წინასწარმეტყველი, ანუ რელიგიური ქურუმი. ამ შერკინებას თვალს ადევნებდა ისრაელის ყველა სისაძაგლეზე ხმაჩაკმენდილი და პირში წყალჩაგუბებული ღმერთის რჩეულიერი, რომელიც თავს ღრმა რელიგიურ საზოგადოებად თვლიდა.
მე არ გავაგრძელებ ამ დიდებული ისტორიის მოყოლას, ის ყველა შეუძლია წაიკითხოს მესამე მეფეთა მეთვრამეტე თავში, ვიტყვი მხოლოდ იმას, რომ ღმერთმა ცეცხლის ჩამოსვლით დაადასტურა, რომ ელია წინასწარმეტყველი იყო მართალი, მთელი საზოგადოების რელიგიური ელიტის თუ სახელმწიფო პოლიტიკის საპირწონეთ. მოდით ახლა დაუბრუნდეთ იოანე ნათლისმცემელს, და ჩვენ ვიცით და გვახსოვს თავარანგელოზის სიტყვები, რომ იოანე ივლიდა ელიას სულითა და ძალით. როდესაც იოანე გაიზარდა და ჩადგა ღვთის მსახურებაში, მასთან მივიდნენ მაღალი სასულიერო იერარქები. მოდით წავიკითხოთ იოანეს სახარების პირველი თავის 19-დან 21-ე მუხლის ჩათვლით. იუდეველებმა იერუსალიმიდან წარგზავნეს ღვდელნი და ლევიტელნი, რათა ეკითხათ მისთვის, იოანესათვის, ვინ ახარ შენ? მან აღიარა, როდი უარყო, აღიარა, მე არა ვარ ქრისტე. და ჰკითხეს მას, მაშ ვინ ელია ხარ? თქვა, არა ვარ. წინასწარმეტყველი ხარ? და მიუგო, არა. მაშ ასე, როდესაც ეკითხებიან იოანე ნათლისმცემელს, იყო თუ არა ის ელია? ეუბნება არა. ის არ იყო ელია, რომლის შესახებაც ჩვენ ახლახან ვისაუბრეთ. როდესაც წმინდა წერილები საუბრობს ელიას სულითა და ძალით მავალ ღმერთის მსახურზე, ნაგულისხმევია ისეთი პიროვნების გამოჩენა, რომლის მსახურება მსგავსი იქნება შორეულ წარსულში წინასწარმეტყველ ელიას მსახურებისა. რაში გამოიხატა იოანე ნათლისმცემლის და ელია წინასწარმეტყველის მსახურებათა მსგავსება? სულიერ სამყაროში ორივე ჭვრეტდა იმას, რასაც ვერ ხედავდა და ვერ აღიქვამდა მათი თანამედროვე მორწმუნე საზოგადოება და მათ სათავეში მყოფი სასულიერო ელიტა. იოანე ნათლისმცემლის თანამედროვე ისრაელი სავსე იყო მწიგნობრებით, მღვდლებით, ქადაგებლებით, მაგრამ მათ ვერ იცნეს იესო, ზდევნიდნენ, მთელი ცხოვრება ადანაშაულებდნენ, ეშმაკეულს ეძახდნენ და რადგან მათნაირი ვერ გახადეს, სანამ არ მოკლეს, ვერ მოისვენეს. მაშინ როდესაც იოანე ნათლისმცემელმა ერთმა კაცმა მისკენ მომავალ იესო რომ დაინახა, თქვა, აჰა ღვთის კრავი, რომელიც იღებს წუთისოფლის ცოდვებს, ეს არის ღმერთის ძე. უნდა ველოდოთ თუ არა კიდევ ელიას სულისა და ძალის მქონე ღმერთის მსახურებს ჩვენს თაობაში? პასუხია დიახ. მოდით წავიკითხოთ მალაქიას წიგნის 4 თავის 5 მუხლი. აჰა, გამოგიგზავნით წინასწარმეტყველ ელიას უფლის უდიდესი და საშინელი დღის მოსვლამდე. ბოლო ჟამს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ღმერთი ისევ მოუვლენს კაცობრიობას, პიროვნებას, სავსეს ელიას სულითა და ძალით, მაგრამ ის იქნება არა ერთი ადამიანი, არამედ ღმერთის მსახური კაცები და ქალები წინასწარმეტყველური ჭვრეტით, რომლებიც იქნებიან თავისუფალნი, უშიშარნი, იმეც არ დადებენ ადამიანებზე, ფინანსებზე, საზოგადოებრივ აზრზე, თავრობებზე თუ დენომინაციურ მიკუთვნებულობაზე. დღეს ეკლესიას ყველაზე მეტად სჭირდება ელიას სულითა და ძალით სავსე მოწოდებული და თავმიძღვნილი ადამიანები, რომლებიც გაარჩევენ სიბილწეს სიწმინდისაგან, ცხებულს თვალთმაქცისაგან, მაშინაც კი, თუ მთელი საზოგადოება და რელიგიური ელიტა საპირისპიროს წარმოაჩენენ. აი ელიას სულის მატარებელი მსახურის უწყება მისი თანამედროვე საზოგადოებისათვის. მივიდა ხალხთან ელია და უთხრა, როდემდე უნდა კოჭლობდეთ ორივე ფეხით? თუ ფალია ღმერთი, გაყევით მას, თუ ბაღალია, მას გახევით. ეკლესია უნდა იყოს ფხიზლად და მიყურადებული სულიწმინდის ხმაზე, რომ ამ ბოლო ჟამს ღმერთისაგან მოწოდებულ ელიას სულის მატარებელ მსახურებს ისე არ მოექცეს, როგორც თავის დროზე ელიას, იოანეს და იესოს. ბოლომკის დროს
ელია სულითა და ძალით სავსე, მორთული და გამშვენიერებული საპატარძლო ქრისტეს ეკლესია იქნება ზიატაცებული და მიიღებს უხრწნელ სხეულს. ეკლესია უნდა იყოს ამ მოლოდინის რეჟიმში.